მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. რა სიუპირიზებს გიმზადებთ ახლო მომავალი? ანუ რა მოიჩქარის თქვენკენ? ნახოთება. რა მოიჩქარის თქვენკენ? რა სიუპირიზებს, რა საჩუქრებს, ასე ვთქვათ ქართულად, რა საჩუქრებს გიმზადებთ სამყარო თქვენ? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. რა მოიჩქარის თქვენკენ? თქვენთვის გაიშლება ოშოზე ტარო, ჩვენი ბრძენი ტარო, და ვნახოთ ღმერთმა გნას, რომ ყველაფერი კარგი და მშვიდობიანი იყოს. ინფორმაცია. რა მოიჩქარის თქვენკენ? რა საჩუქრებს, რა ბონუსებს, რა სიურპრიზებს გიმზადებთ მომავალი? ჩანს ჰარმონია, სიმშვიდე, სამყაროს თანადგომა, გაწონასწორებულობა, კონტაქტურობა საზოგადოებასთან, მეგობრულობა, ორი ადამიანის ტკბილი ურთიერთობა. არ არის გამორიცხული, რომ რომანტიული ურთიერთობა, გაგება, შეგნება, ურთიერთ პატივისცემა, მოთმინება, მიტევება, რომ ადვილად შეგიძლიათ ერთმანეთის. სიუხვე, რაც მოიჩქარის სამყაროდან ბონუსების სახით, საჩუქრის სახით, სიურპრიზების სახით, რაც მოიჩქარის თქვენთვის. თქვენი მდგომარეობა, თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა, ეხლანდელი მაინტერესებს თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა. აქ ჩანს ურთიერთობა, ცოტა ერთგვარად სანერვიულო, ცოტა დაძაბული, შიშნარევი, საყვარელი ადამიანის დაკარგვის შიშით, და ეს ურთიერთობა მინდა გითხრათ, რომ შეიცავს ორ განსხვავებულ ენერგეტიკას, ცეცხლოვან და წყლის ენერგიას, აგრეთვე შერწყმულია აქ სხვადასხვა ენერგიები. სხვადასხვა, რაც კი ენერგეტიკა არსებობს, გულის, სიყვარულის, მატერიალური, ცეცხლოვანი, შვიდივე ენერგეტიკული არხის ენერგეტიკა ჩანს აქ. და შემდეგ ვნახოთ თქვენი მიდგომა, თქვენი დახვედრა, ასე ვთქვათ, თქვენი დახვედრა მომავლისთვის. როგორ ხვდებით, როგორი განწყობით ხვდებით თქვენ მომავალს? როგორი განწყობით? ეს არის თქვენი განწყობა. რატომ ხართ ასე დაძაბული, რატომ ხართ ასე დათრგუნული, რატომ ხართ ასეთი ნეგატიური განწყობით, რომ ბრძოლის ხასიათზე ხართ თითქოს, ხო? ბრძოლის, ეს უნდა გავიტანო ბოლომდე და ჩემია. არ გინდათ? ეს არ გვინდა, ხო? აგრესიით, ძალის, დიდი ძალის ხმევით და ძალდატანებით და მთელი იმითი შუბლის მიწოლით არ ხდება. უფრო მეტი სიყვარული, უფრო მეტი სიყვარული, უფრო მეტი მოთმინება და უფრო მეტი მიტევება. თქვენი გონება, თქვენი ფიქრები ცოტა არ იყოს აი ამ აგრესიული, აი ამ ცოტა ემოციური აზრებით არის გაჭედილი და დაბინძურებული. ნახოთ, აბა, აი ასეთი მიდგომით თქვენ რას მიაღწევთ? ნახოთ, შევხედოთ. თქვენ ხართ თავისუფლების მოყვარე ადამიანი, ვერიტანს შეზღუდვებს, ხართ მეამბოხე ადამიანი, მაგრამ იცით რა არის, ყოველთვის ეს არ გამოგვდის, ჩვენ გვინდა თავისუფლება და მორჩა, ხო? რაც გვეკუთვნის, მოდით ის იყოს ჩვენი, და რასაც ვაპირებთ სხვის ბედნიერებაზე, რომ ავაგოთ, ის არ გვინდა. იმას ნუ შევეპოტინებით, რაც გვეკუთვნის ჩვენ, ის იყოს ჩვენი. მოდით ვნახოთ ახლა სამყაროს თანადგომა თქვენთვის. თქვენთვის სამყაროს თანადგომა. აქ ჩანს ცოტა არ იყოს რაღაცა თქვენი პასიურობა. ან შეიძლება თქვენ იყოთ ეს, მაგრამ ტიპი ჩანს მამაკაცის სახით, რომელიც ცოტა გულგრილია, გულგრილი და უპასუხისმგებლო. შეიძლება ეს იყოს. მოდით ვნახოთ, აბა, რა კავშირში ხართ თქვენ ამ პიროვნებასთან? რა კავშირში ხართ? ცოტა არ იყოს განერვიულებთ ეს ადამიანი და გაღიზიანებთ, მაგრამ ერთჩვენიერ დღეს თქვენ იტყვით თქვენს სათქმელს. თქვენს სათქმელს, რომ ეს იქნება ან არ იქნება. ასე.
მას წაუყენებთ თქვენ ულტიმატუმს. იმიტომ რომ პირადად თქვენთვის აქ ჩანს ძალიან კარგი მომავალი და ეხლანდელი სიტუაცია კი ასეთია, რაც განერვიულებთ თქვენ. მოდით ეს რაღაც ეხლანდელი სიტუაცია ავიღოთ, იმიტომ რომ ისეთი ლამაზი მომავალი გელოდებათ, რომ აი არ მინდა ამ ეხლანდელმა სიტუაციამ გააფუჭოს აი ეს მომავალი, რაც მოიჩქარის თქვენკენ. აბა ვნახოთ კიდევ როგორ ხედავთ თქვენ მომავალში, აი ამის ფონზე. სამყარო, ოშოძენტარო როგორ ხედავთ? როგორ ხედავთ? რაღაცას აცნობიერებთ. აცნობიერებთ თქვენ გადაფასებას ახდენთ, სავარაუდოდ თქვენი ეხლანდელი სიტუაცია თქვენ არ მოგწონთ, თქვენ ამთავრებთ ამ ურთიერთობას, რომელიც განერვიულებთ, აცნობიერებთ გადაფასებას ახდენთ და რაღაც სწორ გზაზე დგებით თითქოს. მინდა შეგახსენოთ, რომ როცა ცხოვრება გვაწვალებს, ხო, როცა ათასნაირი პრობლემა, როცა რაღაც ათასნაირი დაბრკოლება, უნდა იცოდეთ, რომ თქვენ სწორ გზაზე არ დგეხართ. და უნდა მონახოთ, უნდა მოძებნოთ რაღაც აი სწორი გზა, რომელიც უფრო მშვიდობიანად გაგატარებთ, გესმით, აი ამ, რა ქვია, წუთისოფელს, ასე ვთქვათ. თორემ როცა გაწვალებთ, ეს უნდა იცოდეთ, რომ თქვენი გზა არ არის. აი როიტყვენ ხოლმე მაგათა ვერი კვანჯაფარიძე, როგორც ამბობს ფილმ მონანიებაში, ეს გზა მიგიყვანთ ტაძრამდე? გესმით? აი ამას უნდა დაუფიქრდეთ. ასეთ ბორძიკით ტაძრამდე თქვენ ვერ მიხვალთ იმ გზით და ამიტომ კურსი უნდა შეცვალოთ. ნახოთ აბა თქვენი კურსი, ცხოვრებისეული კურსი თქვენი. ეს არის სიმწიფე, ცხოვრებისეული გამოცდილება, რომელიც რაღაცნაირად გაიძულებთ თქვენ, რომ შეცვალოთ აი ეს კურსი. იმედია, რომ თქვენ შეცვლით და ვიმედოვნებ, რომ თქვენ შეცვლით, იმიტომ რომ იმდენად კარგი მომავალი ჩანს. ეს უკვე ჩანს აი თქვენი შეცვლილი კურსი და აი ამ შეცვლილი კურსით თქვენ გაივლით აი ამ თქვენს გზას, რომელიც მიგიყვანთ აი ამ მომავლის გზაზე დაგაყენებთ. მერე გაჩვენებთ თქვენ როგორი აი ეს 4 კარტი როგორი შედგა თქვენი მომავლის პროგრამა, ასე ვთქვათ. რას აკეთებთ თქვენ მომავლისთვის, თქვენი აი კარგი მომავლისთვის? ნახოთ აბა, თქვენ აცნობიერებთ, რომ თქვენ ის არ ხართ, რომელიც აქამდე იყავით, რომ გეგონათ თქვენ ამის გამკეთებელი იყავით, თქვენ არ ხართ ის და სინამდვილეში რომ ხართ სხვა პიროვნება. ძალიან კარგი, თქვენ უკვე დგებით სწორ გზაზე. თქვენი ნამდვილი სახე გამოჩნდა და თქვენს ნამდვილ სახეს გამოაჩენს აი ეს განსაცდელი, რა განსაცდელში თქვენ იმყოფებით ეხლა, ან სულ ახლოს წარსულში იყავით ამ განსაცდელში. ვნახოთ აბა, ეხლა მაინტერესებს მე თქვენ ალბათ ეხლა რა შეკითხვა დავსა. ხო, ნუ რა პირად ურთიერთობაზე შევეკითხოთ მომავლიდან. რა სიხარული მოდის პირადი ურთიერთობიდან? აბა ვნახოთ. პირად ურთიერთობების სფეროში, ეს ანთელი გამოვაჩინოთ. პირადი ურთიერთობის სფეროში რა სიხარული მოდის თქვენთვის? პირადი ურთიერთობის სფეროში რა სიხარული მოდის თქვენთვის? ცოტა არ იყოს გამოფიტული ჩანხართ და გადაღლილი ჩანხართ, ემოციურად გადაღლილი, მაგრამ აქ არის სამყაროს ციფრი, ცხრიანი, ცხრა არის სამყაროს ციფრი. კოსმოსიდან მოდის ენერგია თქვენზე და ეს გაძლევთ, ეს გამდიდრებთ და გავსებთ ამ ენერგიით. ხო, ნახოთ, პირადი ურთიერთობა. ამის მერე ჩანს უკვე თქვენი თითქოს ცხოვრების დინებას მიყვებით, უკვე სიმშვიდე ჩანს, სულიერი სიმშვიდე. სულიერი სიმშვიდე. თითქოს აი მიიღეთ ეს მოცემულობა, ეს ტკივილიანი მოცემულობა, რაც თქვენ გაიარეთ და რასაც თქვენ ეხლაც გადიხართ, ალბათ სავარაუდოდ. რასაც თქვენ ეხლაც გადიხართ. ეს არის ტკივილიანი ურთიერთობა, სულიერი ტკივილი, რომელმაც თქვენ გამოგფიტათ, უბრალოდ დაგხალათ. ეს არ არის თქვენი ურთიერთობა. კარგი, ჰარმონიული ურთიერთობა წყვილებს არ უნდა ღლიდეს, ხომ გესმით? არც მამაკაცს, არც ქალბატონს. ჰარმონიული ურთიერთობა პირიქით სიყვარულით ავსებს ორივეს, ქალსაც და მამაკაცსაც. როცა ეს არის ერთგვარი ტესტი, თუ თქვენ იღლებით ურთიერთობაში, ესე იგი ეს თქვენი წყვილი არ არის და უნდა გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან. შემდეგ ვნახოთ აბა, პირადი ურთიერთობა მომავლიდან. ა თითქოს თქვენ ეგუებით რაღაც თქვენს ბედს, თქვენს ცხოვრებას და
ვნახოთ რაღაც ძალიან კარგი, რომ მოდუნება ჩანს აქ, მოდუნება და უკვე აცნობიერებთ, რომ დაღლილი ხართ და მიყვებით ცხოვრების დინებას. აი ნახეთ, მიყვებით ცხოვრების დინებას და თვითონ მოვა თქვენ ცხოვრებაში, აი ეს ჰარმონიული ურთიერთობა, რომელიც აგავსებთ როგორც ფიზიკურ დონეზე, სიმშვიდეს მოკვრით, ასევე სულიერ დონეზე, მენტალურ დონეზე, სამყაროს თანადგომა, თქვენი ბედნიერება. ბედნიერად გრძნობთ თქვენს, თქვენ ამ ურთიერთობაში. აი ეს არის, ეს არის ჰარმონია. ჰარმონიული ურთიერთობა, კიდევ გიმეორებთ, არასოდეს არღლის ადამიანს. როცა რომელიმე იღლება, ესე იგი აქ ენერგო ვამპირისთან გვაქვს საქმე და ხდება ენერგიების წაგლეჯვა. აი ახლა მინდა გაჩვენოთ თქვენ ის ბედნიერი მომავალი, ასე ვთქვათ, სიურპრიზი, რომელზედაც თქვენ საუბრობთ. რა სიურპრიზებს გთავაზობთ მომავალი? აი ეს სიურპრიზებია ჩემო კარგო, როგორც შევთანხმდით ვიდეოს ბოლოს გაჩვენებთ, მეთქი რომ გითხარით, აი ეს არის. ეს 4 არკანით შემდგარი, აი ეს. ესე იგი პირველი აქ ჩანს, აი რაღაცა ესეთი ემოციური წარსულის, ტკივილიანი წარსულის მერე თქვენი განმარტოება და თქვენი აუცილებლობა, რომ დაისვენოთ. აუცილებლობა, რომ დაისვენოთ, სადღაც განმარტოვდით, დაისვენეთ სადღაც ზღვაზე წადით ან რავის მთაში და იფიქრეთ, ხო? გადაფასება მოახდინეთ და გაუშვით წარსულში. აი ნახეთ, აი ესეთი მშვენიერი ულამაზესი 4 არკანია მოვიდა, სიყვარულის, ურთიერთობის, ურთიერთთანადგომის, სამყაროს თანადგომის, სამყარო თქვენთან არის ახლოს. მოდით ამას მოვაშორებ და აი ესე დასკრინეთ. ესე დასკრინეთ. აი ეს არის თქვენი პროგრამა. ვინც ახლა მიყურებს, რა სიურპრიზებს გიმზადებთ მომავალი, რა მოიჩქარის თქვენკენ? აი ეს მოიჩქარის თქვენკენ: ბედნიერება, ურთიერთგაგება, მეგობრობა, სიმშვიდე, ჰარმონიულობა. აი ესეთი იყო ინფორმაცია ოშოძე ტაროსგან, ჩემო კარგებო. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს მიმართ, მე გუკაცრავად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტარო სამყაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს. მათთვის, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა. 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.